როგორ ხართ მეგობრებო? ხო ხართ ჯანზე? აა ბატები მიფრინავენ. მოკლედ დაპირებული ვიდეო დღეს ვიღებთ ჩვენ Walmart-იდან. Walmart-ი არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაღაზია და ყველაზე აა ხშირად შეხვდებით ამერიკაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრია მოდებულია მთელ ამერიკაში და ძალიან მისაღები ფასებია შეკრა, როგორც საქართველოში ალბათ კარფურიტო. მე ესე ვფიქრობ. შეიძლება ოცდები ახლა კარფურში შეიძლება ყველაფერი ძვირი იყოს. ჩემ დროს ცოტათი იაფიც არ იყო, მარა ყველაფერი რო იყო რა, ერთად რო ყველაფერია, აი ეგ ასწორებს. მოკლედ ეს ერთ-ერთი მაღაზიათა ქსელია, რომელიც არის ყველა შტატში. და ჩვენ ვიდეო გვაქვს ამასთან დაკავშირებით, ამ მაღაზიასთან დაკავშირებით. ფასები რამე რომე ყველაფერი. არ მახსოვს ზუსტად რეები იყო გადაღებული, მაგრამ დავათვალიერებთ ყველანაირ ფასს. შევეცდებით მაინც რა, სანამ ტელეფონი არ დაჯდება, იმიტომ რომ ახლა ვიღებ 8K-ს. რა მუსიკებში ვართ, ჩემი კაი. აა ესეთი დაჩკები ყავთ აქ რა. არის საქართველოს შესაძლოა დაჩკები, სამწუხაროდ მე მგონი არ არის. მე მგონი არ არის. ვისაც არ შეუძლია სიარული, რეალურად არ არის ეს დაჩკები რა, ესე ვთქვა ხვაზე ხარ. Т. ხვაზე ხარ Т. აა აი ესე შემოდიხარ. აი ესეთი კანფეტები აქ, მეგობრებო. აი ეს არის ყველაზე მაგარი რამე. მოკლედ ქათამი არის შემწვარი, მთლიანი ქათამი იყიდება. აი ესეთი ქათამია. მეგობრებო, ძალიან გემრიელია, თან თელი ის არის და ღირს $7. ადრე ღირდა $5, მაგრამ სამწუხაროდ გააძვირეს. აა აი ესეთი ყველია, ესე იგი პარმეზანი. რამდენი გრამია? 226 გრამია, ღირს $5. ეს მოცარელა და ღირს აი ესეთი ფასები აქვს, მეგობრებო, აი მოცარელა. ფასებს დააკვირდით, სახელებსაც დააკვირდით. აი ესეთი ფასები აქვს, მეგობრებო. ეს blue cheese-ია იგივე. იგივე რა ქვია? რა ჯადაბა ქვია თო? ყველს რო გაჩენილი აქვს ეს რა ქვია? ლურჯი. ხავსი. ხავსი არა ჯანდაბა. ო, პამიდორი ღირს. ესე იგი 1 ფუნტი, ანუ 450 გრამი. ღირს აი ამდენი, მეგობრებო, აი. 4 ცალია. და ღირს $2 რეალურად. ეს არის, ესე იგი, ორგანიკი, ანუ ყველაფერი პესტიციდების და რაღაცების გარეშე. ესეთი ფასები აქვს, მეგობრებო. ეს თეთრი არის ხახვი, ნიორი არის გვერდზე, თეთრი ხახვი, შავი, წითელი ხახვი და ეს ნიორია, კაი, იმასავით რა ქვია, ვაშლივით. პატარა ჩერი პომიდორები იყიდება აქ, მეგობრებო. ავოკადო კაია. ავოკადო, ესე იგი 1 ცალი ეს. 1 ცალი ეს ღირს 3.25. ანუ შიგარი 1.35-5 ცალი დევს შიგ. ხახვი ღირს 1 ფუნტი, ანუ არა, 3 ფუნტი. 3 ფუნტი. აი აწერია 3 ლბ. ფუნტი არის რა. 3 ფუნტი. 3 და რაღაცა 3 კი არა, კაი $4 წის პრინციპში რა, მაგრამ ბლომათ არის რა. აი ეს ნიორი არის ორგანიკი. და ესე იგი შიგდევს 3 ცალი. ის 4
$3 და 12 ცენტი ჩემი კარი. Თუ არა ეს სხვა რაღაცა, 3 LBO აწერია. 3 არა, არა, 3 ეს სხვა რაღაცა უეჭველი. Garlic. Აგე, აგე, აი ზევით არის ამის ფასი ბოდიშით მეგობრებო. ეს ესე იგი ყოფილა ამის. Мара იგივეა რა. Ох да, ეს თეთრი, ანუ უბრალოდ ეს ჩოულობრივი. ჩოულობრივი ხახო ღირს 2 და 20 რაღაცა. Моклет. Фасები ნახეთ. დი არაფერი, წითელი ხახვია. Картофили. О, картофилия. Потейто აწერია, ო, პოტატო, აგი. ესე იგი 5 LB. Ანუ სადღაც 2 კილო ნახევარი. Ai აწერია, ხო, 5 LB, 3 და 27. Табла და მაღლაც ერთი და იგივე ალაგია. ესე იგი 2 კილო ნახევარი ღირს 3 და 27. შეადარეთ საქართველოს ეგეთ ფასია. ესენი ნახეთ რა მაგარი რამეა. პიტნა და ბაზილიკი. თავის იმაში რა ქვია. ლამაზად არის ამოსული. Розмарини. Ой, ам розмарис мере мецвилиди. Розмарини. Оо. $3. Ара ეს პიტნა არის და ძალიან კარგი, кайсония პიტნას. Ламази პიტნა. Хо, აქ პატარა картофилებია, ესე იგი. ეგრეც აწერია Little Potatoes. ფასები აქ, აი, ეს ფასებია ამისი. ესე იგი თითოში არის 450 გრამი, ანუ 1 LB-ა დაახლოებით. 450 გრამი ღირს 4 და 48. კაი ძვირია. ეს არის ტკბილი картофили, 1 ცალი ღირს 3 და 34. ფუ, რა 3, 1 და 34. ეს რეებია, ე. ეს არ ვიცი რა არის. ესე რომ აზრიც არა აქვს. წითელი картофили 2 და 68. შეულები პატარა картофилები ესე ღირს. ესაც მე მგონი ტკბილი картофилია. ალბათ. ალბათ, არ ვიცი. არა წერია ზეთ. ხო, ტკბილი картофилია წერია sweet potato. ეგ არის. წითელი картофили $1 და 24, 1 LB. ანუ 1 ფუნტი 450 გრამის ვიტყვი მაშინ. ეს არის გოგრა. აი სამნაირი გოგრა არის, მეგობრებო. ეგრე ღირს $1 და 28 ღირს, $1 და 28 ეს 2 ცალი და ეს $1 და 48. ეს თქვა განსაკუთრებულია რა. აგაც картофилებია დიდი არაფერი, მეგობრებო. აქეთ რა განახოთ. აი აქეთ ჩვენთან რო არის მოხარშული კალბასი. კალბასი ქართულად როგორ არის? შაშხი. მოკლედ აი ეს ფასები აქვს, მე თვითონ ვერ ვიგებ, ეხლა აქ რა ხდება, მაგრამ მოკლედ აი თქვენ თუ მიხვდებით, წაიკითხეთ მეგობრებო. რა ფასები რისია, აზრზე არა ვარ. აზრიც არა აქვს აქ ჩაყოლებას, მე რომ გითხოთ რა. აა, კარგი, ბანანი ვნახოთ. ბანანი. ესე იგი 1 LB, ანუ 450 გრამი ღირს 50 ცენტი. 450 გრამი ბლომად არის, სხვადასხვაშორის. მე ეწერია LB, ანუ 1 ცალი LB ღირს ესე. ო. აი ბანანებია სხვადასხვაშორის. აქ ორგანიკი ბანანებიც არის. ეს ხახვი იყიდება, ისე ვიცი. არაფერი, აქ ნამცხრები იყიდება, მეგობრებო. ესე. ეს თვითონ ნამცხვარი 7 და 68 ღირს. კაი, მოშნი ნამცხვარი, სხვა დიდია, სხვადასხვაშორის არ არის პატარა ნამცხვარი. თან ძალიან გემრიელია სხვადასხვაშორის, მაგრამ მე ყველაზე მაგრად ამ ნამცხრებიდან. აქ არის ესე იგი როგორც ნამცხრები, ისე ჩიზკეიქები. ძალიან გემრიელებია ყველაფერი, ყველაფერი ძალიან გემრიელია, მაგრამ მე ყველაზე მაგრად მიყვარს აი ეს. Tiramisu.
ეს იყიდეთ მეგობრებო ამერიკაში რო ჩამოყავთ, ატვე ჩაივარ, ესე იგი. Пасухс ვაგებ, რომ ეს არის ყველაზე გემრიელი ნამცხვარი, რაც კი თქვენ გიჭამია, თუ ტორტი რა ვიცი, როგორც კი და დაუძახეთ. Აქ მეგობრებო არის ხოლმე ფასდაკლებებიც, ესეთი ფასდაკლება აქვთ, ესაა ეთყობა დილას გაკეთებული და საღამოთი უკვე ესეთი ფასდაკლება მიცხეს, ანუ 7 დოლარიანი ფასდაკლებაა. შეგიძლია იყიდო, ანუ არაფერი არ დაგემართება, იმიტომ რომ აქ ყველაფერს აკონტროლებენ. Აიაფებენ ესე 7-8 დოლარით, 4-5 დოლარით ესე აიაფებენ ხოლმე. ხო, რა ღირს ახლა ეს? ეს მაგალითად დიდი ტორტია რა. იქნება ერთი 40 სანტიმეტრიანი ტორტი. 20 დოლარი არის. ტორტია ხო თუ ნამცხვარია, რა ვიცი, რაც არის ეგ არის და თქვენ უფრო კარგად იცით. ეს ფასებია მეგობრებო. ეს პატარა ნამცხვრები 12 დოლარი არის. თუ ტორტები. ესენი 20 დოლარი არის და აქ ეს დასეილებულია და იაფიღირს. ესენი აი ესეთ 15 დოლარამდე ღირს. ესენი პატარები არც არის, ძალიან პატარები არ არის ხოთა შორის. ხო, ეს მე რომელიც მიყვარს ეგ 13 დოლარი ღირს. ჩიზკეიკი თლიანი 5, ესე იგი რამდენი ცალია შიგ. კილო ნახე, კილო და 130 გრამია, ეს თლიანად არის კილო და 130 გრამი, მეგობრებო. ღირს 15 დოლარი. ჩემი кай კილო, კილო 130. აი ესეთი გემრიელი ფასებია რა. მოკლედ იმედია ჩანს. მოკლედ დაათვალიერეთ, ესე იგი. აქ ხო, პიცებიც მზადდება, მეგობრებო, უბრალოდ გამზადებული პიცები იყიდება, ეს მთლიანი გამზადებული პიცა ღირს 8.44. ბისკუიტ კრასტ. აი ესეთი პიცები ღირს, ესე იგი 7.42 და 8.44. რამ ხელა პიცა ეხა, ეს პიცა ეყოფა ერთ 2 კაც, 3 კაც უეჭველი ეყოფა იმ ხელა პიცა, ნუ 3 კაც თუ არა 4 უეჭველი ეყოფა. რა შევადარე. არა, ძალიან დიდებია, მართლა მაგარი დიდი მოშნი პიცებია დედას პიცა. რო აიღო, აი ძალიან დიდია რა. და ხალხი ყიდულობს სხვათა შორის. ხალხი ყიდულობს. მეგობრებო, ეს არის ჰუმუსი, ვისაც გაგისინჯავთ ერთხელ მაინც. დაუვიწყარი გემო აქვს, უგემრიელესი. სხვა ვიდეოებშიც გვაქვს ადრე ნახე, ისა უბრალოდ გადაღებული, მაგრამ ეხლაც განახებთ, მეგობრებო, ეს არის გასიჯეთ, ჭამეთ, გემრიელია, მაგარი ბომბაა დედას ფიცავ. ეს შოკოლადია, შავი შოკოლადის ჰუმუსია გაკეთებული. შავი შოკოლადის ჰუმუსი ხო მერთო ჩემო. და так, პური ნახოთ, აბა, პური აქეთ. აქეთ არის პური, ეს არის მე მგონი იტალიური არა ფრანგული ბაგეტი. 2 დოლარი ღირს ფრანგული ბაგეტი, მეგობრებო, ძალიან გემრიელია. ძალიან кай გემო აქვს. მაგისი არა, ეს ვაფშე სხვა რაღაცა, იტალიური ლოფი, ლაფი, არ ვიცი, 3 დოლარი ღირს. პური ძვირია სხვათა შორის, არ არის აფი. მე кай ხანი ესე პური არ მიჭამია პრინციპში. თევზი ნახოთ, მეგობრებო. არა, ჯერ პური ნახოთ, პარი მაქავარ. აი ჩეულობრივი პურები, ესე იგი გამომცხარი დღეს, დოლარი და 47 ღირს. ესე იგი რა აწერია პური? Freshness guaranteed. ესე იგი ახალიაო და გარანტიას გაძლევთ, რომ ახალიაო რა, ახალი freshness. როგორ უნდა გამოთავა ქართული დამავიწყდა, რა ვიცი, აი შავი პურიც იყიდება. აი მეგობრებო, ესე იგი ორი ცალი ერთად დევს ეს პატარა პურები. იქნება ერთი 30-35 სანტიმეტრიანები, 4 დოლარებს. თუ 3 და ხო, 3 და 88, 4 დოლარებს. Так, მოვიდეთ თევზთან. Lobster-ი. Lobster-ი ღირს 20 დოლარი, მეგობრებო, არა გემრიელად გამოიყურებათო. აქეთ დაჟე აი ესეთ დაჭრილებია გემრიელად. Lobster-ი, ესენი მოხარშული იქნება ყველა ვარიანტში, ხო? ხო, cold water lobster. ცივი წყლების lobster-იო. Scallops, ქართულად არ მახსოვს ეს რა, ისედაც არ ვიცი ეს რა არის, კაროჩი რაღაცა. არ ვიცი, მოკლედ, scallops-ი არ ვიცი რა არის. ეს ტელაპია, მეგობრებო, გემრიელი თევზია სხვათა შორის. როგორ მოყავთ, არ ვიცი, ან სად მოყავთ, არ ვიცი, მაგრამ ყველა ამას თოხლაობს ახლა. იაფია და თან ისეთია, რა ქვია რა, ხელმისაწვდომი და თან გემრიელია. ფასები. აი ესეა ჩამომარ, ამ ზედა წერია ფასიტო. ეხლა ამ ხელა ტელაპია, ორი ცალი ტელაპია დევს 7.50 ღირს. ესე იგი გარჩეული 8.10 ღირს მაგალითად.
კიდე რა არის? ეს არის ტუნა. ტუნა ღირს, ესე იგი 9 და 95 დააკვირდით, ესე იგი რამდენი, ესე იგი 0,81 ლბ, ხო? ხო. გადათარგმნეთ თქვენ თვითონ რამდენია 0,81 ლბ. Ალბათ 300 გრამიც არ არის, 400 გრამი, ну 400 გრამი თქვა. 390-ის. ორა გული. $11 ღირს, ესე იგი რამდენი? 1 ლბ, ანუ 450 გრამი ღირს $11. ფასები თვითონ გამოთვალეთ მერე, ეს მთლიანი რამდენია? 2 და 28 ლბ არის $26-ად. ამ ხო უფრათ რა წითელია უფრო სწორ ძალიან ძალიან გემრიელად გამოიყურება. ამიტომ შეიძლება ჩვეულებრივად საშიმიც გააკეთო მაგის დედა ცოტირე სუში თუ არა. აქ გაყინული თევზებია მეგობრებო. ესეთი არაფერი პრინციპში. და ეს ცოტათი უკან არ გამოდის მაგის დედა ვატირე. არა არ გამოდის. მარტო დიდება. აქ ესეთი ჩვენ არა არ გვაინტერესებს არაფერი. აქეთ ხორცი. აჰა. ესე იგი შრიმპი. ამას რა ქვია ქართულად დამავიწყდა, მაგრამ ბასი ვნახოთ. ბასი არა წერიათო. ბასი არა წერია. თუ აი 19 $20 ღირს. $20 ღირს. აქ არის ესე იგი კრაბის კრაბისგან გაკეთებული რაღაცა გემრიელობები, მეგობრებო. ფასები აქ აი $10 ღირს. $11, 10.99. ხორცი, მეგობრებო, ხორცი ეს არის, ესე იგი ორგანიკი, ორგანიკი ძროხის ხორცი, არა ორგანიკი როგორიღაა, ჩემი კაი. ორგანიკი, ანუ ესე იგი ბალახზე ნაძოვი ძროხა. ერთი ცალი ეს რაღაცა ღირს 7.28. ხო. და გააჩნია ესე იგი აი ამას რა. რამდენია ისა რა ქვია? ცხიმი და რამდენია ხორცი? მჭლე ხორცი. ეხა აქ არის ესე იგი lean არის 93% არის მჭლე და 7% არის lean, ანუ ცხიმი. მაიცა კაცო რა. 7% არის ცხიმი, ხო? 93% არის მჭლე და 7% არის ცხიმი. მოკლედ ეგეთი აი ეს მაგალითად 90 აი ეს 90 10-ზეა და ეს ღირს 5.98 არის 1 ლბ ანუ 454 გრამი თურმე ყოფილა 1 ლბ ყოფილა 454 გრამი და იმახსოვრეთ აი ეს ფასები ეს არის გატარებული ძროხის ხორცი ოღონდ ორგანიკი ძროხის ხორცი რა ბალახზე გაზდილი და მთელი ამბები რა ცხვრის ხორცი მეგობრებო აი ფასდაკლებაშია ცხვრის ხორცი ღირდა ესე იგი $21 და ღირს ახლა 16 და 39. ეს არის ცხვრის ბარკლები ალბათ. შანქს, ხო. ალბათ, რა ვიცი. ცხვრის season boneless lamb leg. ეს არის ცხვრის ფეხი უძლო და თან დაყრილი აქვს რაღაცეები, რა სუნელები. და ღირს ზედა წერია ფასი 19 და 75. ისე 1 ლბ ალბათ 8 და 75. ანუ 454 გრამი არის 8 და 74 დოლარი. ესენი სტეიკებია უკვე აქ ცხვრის. ესენი რაღაცა ფოე ძროხის ხორცებია. გრას ფედ რაღაცა ჯანდაბა. ანუ ბალახნაჭამი ძროხა. ხო, ეს არის ძროხის გატარებული ხორცი. გატარებული ძროხის ხორცი ღირს 4.57. ა? ეგრე ღირს. არა წერია ფასი ამას, აი ესე. 73% არის ესე იგი მჭლე და 27% არის ცხიმი, ანუ ძალიან ბევრი ცხიმი აქვს რა. ძალიან დიდი ცხიმი აქვს. მაგას და ეგ ღირს 4.57. მაგრამ ეხლა აქ ნახეთ რა ხდება. ეს არის უკვე 80%, ესე იგი 80% არის ჭლე და 20% არის ცხიმი. ეს უკვე სხვა ფასი აქვს მაგას.
magas uke sqopas ikpara ara tseriye sadari magas ara tseriye magas rapasi aqso mere ai magla uke es ari ese igi 90 10 anu 90% ari ხორცი, ჭლე ხორცი და 10% არის ცხიმი და ღირს 5.64. აი ამ ეს არის განსხვავება 4.47-სა და მაგაში ცხიმის რაოდენობა რა. აი ეს ხორცი არის ესე იგი 2.25 ლბ. გრამობაში არაწერია სამწუხარო, დაახლოებით კილოა, 1 კილოა ეს და ღირს $11. $11.88. ეს არის ოღონდ ჭლე ხორცი. Ფაქტიურად, მე მგონი საქართველოსი წესერის ხორცი რო გადაიყვანო ეკვივალენტი ლარებში რა, ესე ვთქვათ რა. აი ეს ფასები აქვს ხორც, მეგობრებო, გატარებულ ხორც. ეხლა ვნახოთ ჩვეულებრივი ხორცი, ანუ გაუტარებელი ხორცი. აჰა. ესე იგი, ყველაზე იაფიანი მე მგონი ეს არის. აი 1 LB სპასი არის 6.67 მეგობრებო. ანუ ეს მთლიანი არის, ესე იგი 3.24 LB, ანუ 21.61, $21.61. აი ესაც მაგალითად აქ უფრო ნახავთ რა, ეს ხორცის სპასი 2.50 LB-ა და 16.10 ღირს. კაი ძვირია ხორცი თო. ეს ძვირი кай ხანი არ მინახია. ეს ტიფასებია, ეს სტეიკებია მეგობრებო, $17 და 98 დოლარი ღირს 1 LB. აი 1 LB-ა მთლიანად ეს. 2 წალი. 450 გრამია, ჩემი кай და $18 ღირს, ბიჭო. თუ 19 არა, 19, 18 და 33. კიჟები არიან ჩემი. Такс. ეს მთლიანი ხორცია, მეგობრებო. $36 ღირს beef brisket. ძროხის ხორცია, ძროხის ნაჭერი ალბათ, რა ვიცი. და ეს ღირს, ესე იგი 3.96-ა 1 LB-ს ფასი. მთლიანად 9 LB-ა, სად ვიღებთ ჩემი? მთლიანად 9 LB-ა და 22, 9.22-ა. და 20 იაფია სხვათა შორის. იაფია. არ არის ძვირი. არა, რა ნაჭერი, მუცლის ნაჭერი ალბათ, რა ვიცი. რაღაც მაგარი იქნება ყველა ვარიანტი. ძულები, მეგობრებო. ძვალი ღირს 6.14 1 LB. რა ამბავია ჩემი კაი და. ეს ტამაჰაკია უეჭველი. ეს არის ტამაჰაკის ნაჭერი, მეგობრებო. და ღირს 1 LB 12.47. არ არის ძვირი სხვათა შორის ამის ფასად, ესე იგი, ესე ვთქვა, არ არის ძვირი რა. LB-ობაში იაფი გამოდის, აი ეს რაღაცა $18 ღირდა იმასთან შედარებით. არა და ძალიან გემრიელი ტამაჰაკი. იმაზე რა ქვია. ბარბეკიუზე კარგად გრილზე დადე, შეწვი კარგად გემრიელად შეიძლება. აქ იგივე ფასებია მეგობრებო, განსხვავდება რაღაცა 1 დოლარით ზევით არის, ქვევით არ არის, 6.57-ზე ნაკლები არც ერთი ხორცი არ ღირს. ასე რომ, კაროჩე, ესე ვთქვათ, კაი ძვირია აქ ხორცი, მინდა გითხრათ რა. აი ესეთი არ ვიცი ამას რა დავა, სოსისი დავარქვა, არ ვიცი ამას რა ქვია ქართულად. აფხაზურა, აფხაზურა მაპონპატარებია ხო? ამებს მე მგონი ვიცი რაც ქვია ამებს, უბრალოდ დამავისნა. მოკლედ აი ესე არის გაკეთებული. აი ესეთი ფასები აქვს მეგობრებო, აი. ზე დააკვირდით LB-ები წაწერია ყველას. აი ესე არის გაკეთებული გემრიელად. აი ექსო ეგ არის. სოსიჩს ეძახიან აქ რა, ესე ვთქვათ. სოსისკი ხო, სოსისი, სოსისკი. ესეთი გემრიელი ფასები აქვს. არ არის ძალიან ძვირი, არ არის ძალიან იაფი. ეს არის ესე იგი ყველაზე იაფიანი ღორის ხორცი მეგობრებო. აი $1.88 ღირს, აი ეს მთლიანი. ობა.
აი ეს მთლიანი ხორცი ყველაზე იაფია ამერიკაში, ესე იგი არის დაახლოებით 5 კილო და არის 18.65 5 კილოა. 5 კილო ხორცი არის $18. ხო არის იაფი. არის ბარძაყი, ბარკალი. Რა ქვია ამას, არ ვიცი, ბარკალია მე მგონი. ეს არის აწერია $17 ამ ხელ ბარკალია. 8 და 8 ესეთ რაღაც შუაზე რო გაყო 4 კილო, 3 კილო ნახევარი ვთქოთ რა. ეს არის ზურგის ამონაჭრელი, მეგობრებო, მაგარი გემრიელი ხორცია. Da, dolari de 84 ღირს 1 LB. Anu 450 grami ღირს 4 dolari de 84. Აქ არის ნეკნები, ესე იგი ღორის ნეკნები, უბრალოდ ბურვაკი იქა თუ პატარა გოჭის ნეკნებია. Da, ეს ტიპასი აქ მეგობრებო, იაფია სხვათა შორის. Da, აქ არის იგივე ესენი რა. ესაც ზურგის ამონაჭრელია, როგორც ვიცი. ო, ალბათ. არა წერია ზედ. რომ წეროს ვერ გავიგებ. აი ეს ახლა მთლიანი ნეკნები. აწერია რომ ესე იგი baby porco. არის 10 და 56. Ну, доллари და რაღაც არის მოკლებული, მარა მთლიანობაში მაინც არ არის ზვირი რა. აი 11 და 73 იყო. ეს დიდი ღორისაა უკვე თქვა. ეს ღირს 9 და დიდი ღორის უფრო იაფია ჩემი კაი, ნუ გამაგიშ. აა, ნახე შენ, ო რა ბურაკის უფრო იაფია რა, უფრო ზვირია, უფრო ბურაკია მაინც რა, ესე ვთქვათ რა. ნეკნები, ესე იგი ნეკნები, ესენი არის დიდი ღორის ნეკნები ამონაჭრელი, მეგობრებო, 4 და 4 და 3 ღირს, $4 ღირს ერთი სიტყვით 1 LB. ესენი სტეიკებია ღორის, ძალიან იაფია ესაც. 3 და რაღაცა ძალიან გემრიელი სტეიკებია. შეგიძლიათ აი ესეთი იყიდოთ, მეგობრებო. მთლიანი ღორის ის არის, რა ქვია, ზურგის ხორცია, ესე ვთქვათ, აი რბილი ხორცი სადაც აქვს ზურგზე. Da, იაფად გამოდის, უფრო ბევრს ყიდულობ და უფრო იაფად გამოდის ამერიკაში, ეგრე რაც უფრო ბევრს ყიდულობ, უფრო მეტი იაფად გამოდის. ხო. ხორის ხორცი მოურჩით, აი ქათმის ხორცი, ინდაურის ხორცი, ეს არის ground turkey. ანუ ეს არის ინდაური, მეგობრებო, გატარებული ინდაური. ეს ღირს 9 და 18. და რამდენია? 3 LB. ანუ 3-ჯერ 450 გრამი. აი გარი, ესე იგი 9 და რაღაც. იაფია სხვათა შორის. ეს არის რა არის? ფრთები, ო, ფრთები. ეს არის ფრთები ინდაურის. 7 და 85 1 LB გამოდის 2 და 93, 4 2 და 4 და 68, 2 და 68. ო. ეს არის ბარკლები ინდაურის, ხო? თუ არა? ხო, ბარკლები ინდაურის, ეს 2 და 80 ღირს 1 LB. ეს არის გატარებული ინდაური, მეგობრებო. დააკვირდით ფასებს. ეს არის ინდაურის მკერდი. აქაც ფასები აწერია, მოკლედ. რა გინდა ბიჭო წადი აქედან მიიღებ ხო, ხედავა რა. ეს არის ქათამი უკვე, მეგობრებო. ქათამი ციაფია ამერიკაში. მაგრამ აქ ყველაფერი ძვირია მაღაზიაში, მე რა ვიცი ჩემი. აა, ეს ორგანიკია თუ ანატურალურია, თუ რაღაც აწერია და მაგიტოა ძვირი აქეთ. ორი იქით ხლა იქით გადავალ და ნახავთ როგორი იაფია. ესე იგი 2 4 5 5 ცალი ღირს, 5 ცალი ბარკალი ღირს 3 და 75, მეგობრებო. 5 ცალი ბარკალი. გამოითვალეთ თქვენ, ესე იგი რა, როგორ ანაირად. ეს არის ბარკლის უკანა მხარე. ბარკლის უკანა მხარე, ესე იგი და რამდენი ცალი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 ამ მგონი თუ რაღაც და 11 და 83 ღირი და ფაზდაკლებამდე. ფაზდაკლებით 10 და 29 ღირს. ეს არის ქათმის მკერდი. გაუყინავი 14 და 53-ია.
ესე იგი რამდენი ელბეა? ახო. 5 ელბე, არა. არ ვიცი რა წერია. ვა, რატო არა წერია და? ა. მოიცა. 1 ელბე ღირს 4 და 16. 1 ელბეს ფასია, ესე იგი 1 ფუნტის ფასია 4 და 16. ეს ფლიანი ქათამია, მეგობრებო. ფლიანი ქათმის ფასია 15 დოლარი. აა, ორი ცალი ქათმის ფასია 15 დოლარი, ჩემი კაი. ორი ცალი ქათამი იყიდება 15 დოლარი, ხომ ერთო ჩემო რა იაფია. მე ის ქათამს კი არ ავჭამ, არა. ესე უფრო სწორ ფლიანი ქათამი არაზუს არ მიყიდია. ესეთი მოსახარშე არ მოშესაძლოა. ერთი ცალი ქათამის ფასია 7 დოლარი. აი ეს ერთი ცალი გდია, იქ საცოდავად. ესეთი ფასებია, მეგობრებო. ესე იგი ერთი ცალი ქათამი 7 დოლარი. საქართველოს ფასზე გამოდის 3x7, ხო? სადაც 14 21. 21 ლარი, 21 ლარად კი იყიდე ქათამს, მე მგონი, რა ვიცი. ხო, აი ეს მეგობრებო, აი მე ეს იაფაზე გეუბნებოდით ახლა. აი ეგ არის, აი დიდი ისენია, რა ქვია. ბარკლებია სხვადასხვის 2 4 6 8 10 12 14 15. 15 ცალი ბარკალი ღირს 6 და 73. ეხლა აი მე რო საჭმელი არ მქონდეს სიტყვაზე, შემოვალ ესე 10 დოლარი რომ მქონდეს დღეში რა. აი მას ვიყიდე, ეს 2-3 დღე მეყოფა იმდენია ჩემი კაი. ხო, აი ესეც არის ჩაყრილი მაგალითად. ამის ფასია 4 და ახლა რამდენი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. კარგი, 1 20-მდეა მაინც არის ყველა ვარიანტში და 5 დოლარი ღირს 4 და 94. ძალიან იაფია. ანუ როგი ჭირდეს შიმშილით არ მოკვდები, ესე ვთქვათ რა. კარგათაც შეჭამ, გემრიელათაც შეჭამ რა, ესე ვთქვათ. ქათმის მკერდი, მეგობრებო, 1 2 3 4 5 6 7 ქათმის მკერდია და 15 დოლარი ღირს. 15.50. აი 1 2 3 4 5 ცალი ქათმის მკერდია და 9.56 ერს. აკაც სუ ქათმის მკერდია, მეგობრებო, ძალიან იაფია, ძალიან გემრიელად გამოიყურებიან სხვადასხვის. ეს არის ქათმის მკერდის ამონაჭრელები. Tenderloin-ები კი არა, რა ქვია. რაღაც Tenderloin-ი ქვია. ხო, აი აწერია. Chicken Tenderloins. ხო. ესენი ღირს, ეგენიც ეგრე ღირს, 3.94 ღირს 1 ელბეს ფასია, ანუ 1 ფუნტის ფასია. მოკლედ სადავარ. აქეთ ისეთი არაფერი არ არის, მოკლედ მეგობრებო. დიდი არაფერი. აქეთ ეს ფასები, ვისაც გაინტერესებს ღორის, გაინტერესებს ღორის ის არის, რა ქვია. ბეიკონი. აქ ისეთი კალბასები, აი კალბასები მაგალითად, ესეთი კალბასები საქართველოში, ავიცი, არ ვიცი არის თუ არა. პრინციპში რაღაც სოსისკია. სოსისი. აი ეს კალბასი შაშხი ღირს, ესე იგი ძროხის შაშხია ღირს 4 დოლარი, 3.98. რავი, ეს როგორ უნდა დავითვალო, ეს რა როგორ არის თო? რაღაც ჩილტოპინგი, რა არის ჩილტოპინგი, არ ვიცი. მე რამდენი სასკია. ეს ძალიანი ზასკები ღირს 19.56, მეგობრებო. რამდენი რაღაცა თვალები ამიჭრელდა ჩემი კაი. მეთქი მე მეძახისო. სერო. ეს არის, რა ქვია, ეს არის მოხარშული შაშხი. შაშხი ხო კალბასია ჩი. უბრალოდ რუსული სიტყვები არ მჭირდება რა, ეხა ისეთი დროა მითუმეტეს. რუსული სიტყვები მინდა ჩემი კაი. ვერ მოვიშორე თავიდან ამათი დედავადი. სულ ყველასი არა, აი მათი ვინც პუტინს უჭერს მხარს. დაქს. რატომ ვატირე იმათი დედა? ეხა ვიღაცას კითხო, ხო შეიძლება გაუჩნდეს? იმიტომ რომ პუტინმა დაგბომბა, მეგობრებო. და მეაქ ჩვენი მიწები და კიდე ხალხი ვებძვით ახლა რომ პუტინის ისენი არ მიიღონ, რა ქვია. დედა აფეთქებული კანონები რა. მოკლედ ძალიან ყურადღებას უნდა მომაქცევთ დღეს ფასებზე ვარ ორიენტირებული. ყველი აქ არის ყველი, მეგობრებო, ესე იგი გაკეთებული
ესე პატარა ცელოფნებშია ჩაყრილი გემრიელად იყიდი და იმას იზავ რა ქვია როცა გინდა მაშინ მოიხმარა აი მაგალითად ეხლა ეს ყველი არის 2 ლბ ანუ 950 900 გრამი ვთქვით 900 გრამი ყველია ღირს 7 და 48 ეს არის მოცარელა 7 და 48 ეს რა არის მოცარელა არის fresh mozzarella არის და დაიაფებული ესე იგი ღირდა 3.48 და ეხლა ის დოლარი და 57 არის 226 გრამი სუფთა შიგით რაც დევს ესე ვთქვათ აა ეს ფასებია მოკლედ მეგობრებო სახელები წაწერია ზედ აი pepper jacky mozzarella parmesani mozzarella questo questa dilla Colby Jacky Pepper Jacky extra sharp cheddar. Pasebia ceria 222 este patara isenia 226 gramebia tito. Ai es ari queli megoprebo ak ra ari eba unakhot sosisi. Es sosisi nakhet albat pasits kho. Es sosisi ese igi ari თითო სოსისი გრამბაში არ აწერია. 1 ლბო, ალბათ 1450 გრამია. 450 გრამი ღირს ეს. აკაც ესეთი ფასებია, მეგობრებო. 1 ლბე, ანუ 1 ფუნტი ღირს 4 და 12. აბა რა დავათვალიე რო აქ კიდე ყველი აა ესეთი ყველიც არის მეგობრებო ესეთი აა რა ქვია სპეციალურად არის ესე გაკეთებული რომ მოკლედ პირდაპირ იმაზე რა ქვია თქვენს პურზე დადოთ და ზევიდან მე ხორცი დაადოთ და გააკეთოთ სენდვიჩი არის მთლიანი ყველიც ესეთი ბრისკეტებია ესეთი გემრიელად დაჭრილებია ესე არის, დაჭრილებია ახლა ეს არის ცელოფნებში, შიგით არის ცელოფნებში ამაში, ცელოფნებში დევს შიგით ან. ხო, ფასები აქვს. აი ეს მაგალითად რამდენია? 24 წალი არის შიგ და 5 დოლარი აქვს. ამერიკული ყველი. ყველას ერთად იგივე ფასია პრინციპში რა, დიდი არაფერი. ფასები მეგობრებო. აქ რა არის? საპოლადეს ეს რა ჯენდაა კოფე მეით აა ყავის დანამატია ფრენჩ ვანილა ოკეი ფრანგული ვანილიო ბიჭო არაჟანი მეგობრებო ეს მეც ამაქ არაჟანი ვიყიდე ძალიან გებრიელი არაჟანია მithumetes a es ნახეთ ხოლმე აქ ხوარი ეს ხვაწერი არაჟანი ამა sour cream იქ კიდე არის light sour cream ანუ ცხიმი აქვს იმას ნაკლები ასე რომ შეგიძლია იყიდოთ ძალიან გემრიელია მეგობრებო ფასები 2.48 ღირს აი ესეთი საშუალო 452 გრამიანი ანუ 1 ფუნტია 1 ფუნტი ღირს 2.80 რაღაც ეს დიდი ღირს 6.28 აი ესეთი ფასებია გარაჟანს მეგობრებო დიდს ნახოთ რამდენია დიდი არის კილო და 36 გრამი კილო და 360 36 არა კვატი აა ეს არის ესე იგი კრემი ჩიზი კრემ ჩიზი აა კრემ ჩიზი კრემ ჩიზი ესე იგი ყველის კრემი აა ესეთი ფასები აქვს მეგობრებო აა მე მგონი საქართველოსიც გვაქვს ესენი ფილადელფია როგორც მახსოვს აღარ მახსოვს პაპატიეთ და ესეთი ელემენტარული ფასები აწერია. იქით პურებია, იქით ნახვაც არაფერია. მისენი არც ვიცი რა არის. რაღაც ათქვეფილი რაღაცაა. ეს არის караკი, მეგობრებო. აი ეს караკი. ესე იგი, აი ესეთი ფასები აქვს, ჩვეულებრივი караკია ეს, თქო რა. და ვისაც ქოლესტერინზე პრობლემა აქვს, მეგობრებო, აი აქ იყიდება აი ესეთი sweet cream butter sauce არა ეს არა გატყუებთ ეს არა აი აქ იყიდი აი ეს აი მეგობრებო აი ეს არის ბალახეული караკი უბრალოდ ერბო ბალახეული ერბო
ასეთი რაღაცაც იყიდება მეგობრებო, ბალახეული ერბო და ფასები აქვს ასეთი. ეს ქოლესტერინზე ვისაც პრობლემა აქვს, ასე ვთქვათ რა. ქოლესტერინზე ვისაც პრობლემა აქვს. ეს არის Tinens crispy simple ingredients. Ara ceria de dafetkebuli rakvia, da amavis qamas rakvia. Tak, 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 tak. Zavidet Coca-Cola davatvalierot. Tkven gainteresebt khome Coca-Cola's fasi. Na hot sosa sola. Oi, ai ghinis fasebs ganakhebt barem megobrebu. A es amerikuli ghinoebia su qela. A kartul ghinos ver nakhot shansi ar ari. Da, este pasabia, moklet 750 gramiania, როგორც ვატყობ, ეს 1 ლიტრიანი იქნება უეჭველი. Ара ლიტრა ნახევრიანია თო. Რა მხელა. ლიტრა ნახევრიანი 6 დოლარი არის ღვინო. ვახ, ჩემი. Აი ეს შავი, Liberty Creek. Აი ეს Liberty Creek 7, აი კარგი ფერი აქვს, იტყობა. ყველაზე კაი ვარიანტია რა. Აი ძვირიანებიც არის დაბლა. Utepsi e tqva sasachukrepa ponchi ara ragatsa igiti. A es tipasebi ak megobrebo da akurdit, tuginat gaacheret da ise da akurdit. Es ari margarita Stella Rossa. A dablats margarita da pina colada. Ai pina colada. Ho ari magari, ari. Ара ვიდეო მივეცით ხეს მაგის დედავატი ხო არ მაგარი მეგობრებო. ვარ. არ დამეზარა არანაირად. ჩამოვედი. და ესე პატარა გემრიელი ვიდეო მივეცით მაგის დედაც 51 წუთია უკვე დავდივარ. აი ესეთი ფასები აქვს მეგობრებო. აი ლუდი, ლუდი. ჰეი ნეკენი. Მეგობრებო, ჰეინეკენი არის ტიფასი აქვს. Rolling Rocky. ეს საქართველოში არ მინახია, Light ეს რა არის? Miller-ი, Miller-ი აი, Miller-ი თუ Miller-ი, როგორი ეკითხება, არ ვიცი. Miller-ი, მერე აქ უყარდ განახეთ ახლა რომელი? Buzz კი არა. ბბბბ მოიცათ ახლა ვე განახეთ აქ რომელი უყარდ? აი Bud Light, აი ეს აი. ეს ამერიკელების საყვარელი ლუდია მეგობრებო რა. სიმართლე რომ გითხრათ, მაგრად უყვართ ამერიკელებს, აი ძალიან მაგრად. აბოდებენ ამ ლუდზე. აი ეს ტიფასებია მეგობრებო, მოკლედ კორონა, აი კორონა, კორონა და ჯანდაბა. აი ეს ტიფასებია მეგობრებო კორონაზე. ააკვირდით. აქ რა არის? Blue, ეს არ ვიცი რა არის, აქ კიდე, აქ და აქვე. О, არ ვიცოდი მე იმაში აქვია. ალკოჰოლს თუ ყიდი, ყიდეთ ნეტო Walmart-ში. რას ჩავარტყავდი ახლა Bacardi-ს? ხუმრობ. მე ხოიც დორჩიკაში ეგრევე ვითვრები, იმიტომ რომ არავსო. დავითვრები უბრალოდ სწორედ, იმიტომ რომ არავსო. ყველა ვარიანტში გავითიშები. ასე რომ მართლა კი არ დავარტყავდი ახლა. О, რა ლამაზად გამოიყურება ეს ბოთლი, то პიდაპირ გიწოს რომ დალიო. რომიო. Ram. Romiro ხო რომი წერება, ეს Ram ალბათ რომია რა, ალბათ ესე ინგლისურად ესე იწერება, არ ვიცი. მაგრამ кай გემრიელად გამოიყურება მეგობრებო, ამის მართლა მოხსენი, ახლა წავედი და დავლიე და ვიყვირე, გამოდი თუ უნდა დაგთვალოთ ბიჩო. აი Smirnovi და თქვენი რუსეთი და თქვენი აი 12 დოლარი ღირს მინოვი. არიყიდოთ, რა ქონა დამეწერა, ეხა უნდა მომეტანა პლაკატი და დამეკრა ესე. არიყიდოთ სმინოვი. Don't buy Smirnov. ახალი ამსტერდამი. ვოდკაც არ გვინა. ბაჩი მაგათი არაფერი არ გვინა ვაფშე და თუ შეგვეშვებიან, უფრო კარგი იქნება, ჩვენთვის კარგად ვიქნებით. წაიღეს ტვინი. ჰო, აი წყალი. აი Coca-Cola-ც აქ იქნება ყველა ვარიანტში. წყალი მეგობრებო 32 ცალიაში, როგორც მახსოვს, აი აწერია, ნახეთ, შუაში. ციხა 32 ცალია 6 და 98 ღირს. არა, ბოდიში, 7 და 47 ღირს. ხო? აი აკვაფინა ეგ არის, ხო, აკვაფინა 7 და 40 რაღაცა, ესაც აკვაფინა, მოკლედ აი წაიგითხეთ აკვაფინა. აქ კიდე რა არის?
principii amaze ca izgali mem goni arceti arari a cram es mi pors magrat imi doresc tan didi iseni a xahura vei de tan gemrieli pepsi me gobrevo e pus sali pepsi na xavali triani ris sami da otmos darua didi pepsi ris ori da ormos darua didi pepsi hoai didi pepsi esek didi pepsi ramdeni ani a ori litrari ramdeni ani a e ori litriani a ori litrari zustat ორი ლიტრი არის 2.48 მეგობრებო, დიდი პეპსი. პატარა პეპსი ეს არის სადიეტო პეპსი, ანუ დიეტური პეპსი. ეს არის პატარა დიეტური პეპსები. $4-მდე არის რა დაახლოებით 6 ცალი. ეს Mountain Dew-ა იგივე ფასი აქვს რა 6 ცალს. Coca-Cola-ც სადღაც აქ იქნება ალბათ რა, მე ვფიქრობ. ხო, თუ არა? Ne voi nicu, ai Coca-Cola, ai sosa sola, mego brebo. Ezegi, ecu sali gris, sami de samzu trameti. Coca-Cola, esari, ezegi, da dieturi Coca-Cola. Cveule brivi Coca-Cola, sami de samzu trameti gris. Dide bi gris, ai es pasebie, mego brebo, ori litriania, ყველა მე გონი და არც ერთი არა 2 და 68 აღირს აი ეხლა ეს მაგალითად ჩოლბი კოკოლა 2 და 68 აღირს დიეტურიც 2 და 68 აღირს ჩბეულებივით 2 და 68 აღირს ბალი თუ ალუბალისაც 2 და 68 აღირს ამერიკელებს უყვართ აი ეს დოქტორ პეპერი თუ რაღაც ჯანდაბა რა ვიცი ეს ცოტა ისეთი რამეა ცარიელი იჟოგაა ესე ვთქვა რა მე მაგალითად არ მომწონს ვაფშე Doritosi, მეგობრებო, Doritosi 4 და 38 ღირს. დიდი პაჩკა, დიდი ყუთი. Და აქ მოვედით, რა დავათვალიეროთ ე? ისე უნდა დაგეწერათ, რა უნდა დაგვეთვალიერებინა რა, ჩემი კაი, ახლა რა უნდა დავათვალიეროთ, არ ვიცი. აი ჩიპსები დავათვალიეროთ, მაგის და დავატირე. აი. ჩიპსები არ არიან, ლეისი გვინა, ლეისი. ქენი ცოდით რომ თურმე იყიდება ღორის ტყავები მეგობრებო. აი ეს არის ღორის ტყავი. ღორის ტყავი გამო შემწვარი ესე იგი ზეთში. ზეთში ყრიან ესე იგი და წვავენ ზეთში. რას არ მოიფიქრებენ ჩემი კაიდო. ეს არის დორიტოსი იგივე, ტორტილას ეძახიან თუ ტორტიას ეძახიან. ტორტილა წერია და ტორტიას რატო ეძახიან საინტერესო მართლა ეგრე ეძახიან ანუ ამერიკაში ტორტილას კი არ ეძახიან ტორტიას ეძახიან ესენი ალაგებენ ვაშკაცები არ დამეჯახო ჩემი კაი როგორ გამომხედა ლეისი მეგობრებო ლეისი 3 და 68 ღირს დიდი ლეისი ეს დიდი რაღაც სასწაული ლეისია 4 და 98 ღირს ეს ბიფ ჯერკია, ეს არის ხორცი, რომელიც არის გამოყვანილი და გამშრალი მერე. გამშრალი არის იმით რა ქვია. საშროფში არის გამშრალი. სნიკერსები და რაღაცები, ეს M&M-სია, მეგობრებო, მთელია ეს დიდი ყუთი. აი ეს მთელი ცელოფანი არის $7. პატარა ყუთებიც არის $4 და 88 და რაღაცები აწერია, მოკლედ აი ესე, აი დიდი ვაფშე, ძალიან ძალიან დიდი არის $12. სნიკერსი მეგობრებო, სნიკერსი ძალიან იაფიღებს აქ ესეთი რაღაცეები რა და ამას ვინმე ჭამს არც ვიცი, მაგრამ როგორ არ ჭამს აქ იყურებს ჩვენი ძმა. გოგო ნუ იყურები, გოგო წადი გასუხდები. აქ სხვადასხვანაირი სნიკერსებია, ეს ძალიან გემრიელია, ბრაუნი ქვია სნიკერს, ძალიან გემრიელია. ეს რა არის? რიზი. არ გვინდა რიზი. დერებია. ბუენო, ბუენო, მე მგონი საქართველოს საგვარ ბუენო. აი ეს ტიპასებია მეგობრებო. ეს ჰერშის შოკოლადი აქ ძალიან განთქმულია, ძალიან უყვართ ჰერშის შოკოლადი. ფერერო. აი ეს ტიპასებია მეგობრებო, დააკვირდით. დააკვირდითო. ჟელიბონები, ჟელიბონები აქ ხოცით მეგობრებო, აქ არის შაქრის garaში ჟელიბონებით შეგიძლიათ იყიდოთ შაქრის garaში ჟელიბონებით და იკაიფოთ მაგრად zero sugar кай ვახ ჩემი შოკოლადი რომელსაც არ აქვს შაქარი მეგობრებო ხო არის მაგარი არის
ეს bounty-ა. აქ ხოიც bounty ვერ ვიპოვე და ეს ვიპოვე bounty-ს მაგრამ ეს ამას ქვია. ამას ქვია sugar free რო. Russell Stover. Stover-ო თუ რაღაც, Russell Stover-ო თუ რაღაც აწერია, რა ვიცი. ძალიან გემრიელია რა. შეგილია შეჭამო მთლიანი 5 მოკლედ. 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 ა შეიძლება დავათვალიეროთ. ნაგვის ყუთები, ნაგვის ცელოფნები, უბრალოდ რა ყუთები, ნაგვის ცელოფნები, ასეთი ფასები აქვს მეგობრებო. ნაგვის ცელოფნებს. აქ არის შესაფუთი, საჭმის ჩასადები ცელოფნებიც შეინახო. სხვადასხვა ნაირები, სამუშაოზე წასაღები ცელოფნები. აა იმაში აქვს საყინულში შესადები ცელოფნები, აი ეს ფასები აქვს. და აი ფოლგები და რაღაცები რა მოკლედ აი ეს ფასები აქვს მეგობრებო დააკვირდით, დააკვირდით. ბიჭო, უნდა დაგეწერათ რა რეები, უნდა დაგვეთვალიერებინა ყველას აზრს მოვისმენდი და მემერე ვნახავდით ყველაფერს გადავიღებდით, მაგრამ ეგ როგორ გამოჩა ჩემი კაი ნიკოლაი? ორეო მეგობრებო, ორეო. ხო არის განთქმული საქართველოს ორეო. აა ფასები სად არის? აი თლიანი ყუთები ღირს. ძალიან იაფიღებს ორეო ძალიან. და სხვადასხვანაირი ორეოებია რა. სხვადასხვანაირი ფასები აქვს, სხვადასხვანაირი ფერები აქვს, სხვადასხვანაირი ჟღერადობა აქვს პირში. I'm sorry. შეუშალე ხელი ჩემი კაი. კარგი. აქ რა არის კიდევ? საინტერესო არაფერი არ არის აქეთ. ქვილი ვნახოთ. აქ არის ესე იგი სპეციები რა. რაღაც სუნელები, რაღაცეები, მეგობრებო. რა ვიცი, აი დაბლამ სალტი აწერია მარილია მაგალითად. რა ვიცი, ძალიან ძნელი ამის დათვალიერება სიმართლე რომ გითხრათ რა. მოგლე თაქ არის ესეთი რაც ვიცი აი ამ ადგილებში condensed milk. ეს არის როგორც ჩვენთან აა ზგუშონი მალაკო. ოღონდ ეს შაქრის გარეშეა. და არის კიდე აი ესეთი ზგუშონი მალაკო ზუსტად. უკვე ეს გატკბილული არა ესე ვთქვათ რა. აი ესეთი ფასები აქვს დოლარი და 94 ღირს. ესეთი ფასები აქვს მეგობრებო. შოი, ესეთი არაფერი არ არის აქ. აი აქ თხილი და კაკალი იყიდება. კაკლის ფასი, კაკლის. ოღონდ აქ პეკანი კაკალია, ესე ქვია პეკანი, ჩვენ კაკალს სხვანაირად ქვია. პეკანი კაკალი 680 გრამი ღირს 15-16 დოლარამდე. ნახოთ ფქვილი, ეს არის ფქვილი მეგობრებო. 5 LB, ანუ 5 ჯერ 450 ღირს 2.24. ამენია 2 კილო ნახევარი ღირს 2.2. აი აფიე. 2 კილო ნახევარი ღირს, ესე იგი ეგრე. აი ეს დაბლა რო გდია ეს მთელი მეშოკია რამდენი გრამიანი კი არა რამდენი კილოიანია ვნახოთ. 11 კილო და 34 გრამია. 11 კილო და 34 გრამი ღირს 8.98, ანუ 9. გაჩვენეთ 11 და 300 ღირს 9 კილო რა 9 დოლარი. აა სხვადასხვანაირი ფქვილებია, მაგრამ უმეტესად ეგ არის ყველაზე ნორმალური ისეთი ყველა ხმარობს რა ესე ვთქვით რა. აქ ნახო, ეს არის ჩიას თესლი ესე ვთქვათ და ფლექსი ეს ქართულად დამავიწყა ამის. ეს არის ჩია, ამას ძალიან ხმარობ მე სხვათა შორის, ძალიან კარგია ჯანმრთელობისთვისო. აა ესე ძახიან დაჟე. აქ არის შაქარი, ხო, აი შაქარიც მეგობრებო. გრანულოვანი შაქარი. აი ესეთი ფასები აქვს მეგობრებო, დააკვირდით. თლიანი 4 კილო ნახევრიანი ღირს 8.36. აი. ერთი კითხვა მაქვს თქვენთან მეგობრებო. აი ეს არის monk fruit-ი რა. აი ეს არის შაქარი, monk fruit-ის შაქარი. და აქვს 0 კალორია. რასაც მე უკვე წლებია ამას ვიყენებ, მოკლედ ძალიან კარგი რამეა ჯანმრთელობისთვის, ანუ არ გასუქებს საერთოდ რა, ესე ვთქვა, იმიტომ რომ 0 კალორია აქვს, შაქარს აქვს ძალიან ბევრი კალორია და ამას 0 კალორია აქვს. საქართველოს თუ ვიცით ვინმე, თქონიათ აესთი სტევია მაგალითად, ან
ist die ist die Ratze, die du konniert, Schecheba, Amatana, Sadi, die Batwilisch, die du hier, die Basad. Ein Interesse, so abroad. Mein Magaltat, Magrat, mein Interesse, Mitoro. Zalien, Kairam, ja, der Jamtel, ob ich zu Zalien, Magari, mein Gubrebura, er zitiert. Sein Interesse, so der Magari, ja, Mitoro. Ես եկի რამდენიც გინდა იმდენი ჭამე და არ სუქდები რეალურად რა. ზეთი დავათვალიეროთ. ჩვეულებრივი ესე იგი ზეთია. აბა ნახო ჩვეულებრივი vegetable oil. აი. ესე იგი ლიტრა და 400 ლიტრა და 400 ღირს 5.68. როგორც ჩვენთან აქ ესე არ გაძვირებულა მეგობრებო მინდა გითხრათ. Ara, ara, vătrage pe scoară gata. Esari frisco, esari. Ragața asta ulie este drumă. Ce ule brivize tirs, litra da, otha soții, sami da, samos da otri. Sami dolari, samos da otri centi. Anu, litra, litra nahevari, uthvat, caroce, sam nahevari dolari. Ara periara, ce mi-a zis, ia pia. Talian iese, ia es hut litra, hoari. Ara, ia hut litra, sam litra da, șuida sot hmoți gramia. Ღირს 9 დოლარი. 3 დოლარი გამოდის დაახლოებით, ხო? Ესე იგი olive oil-ი, მეგობრებო, ქართულად ოლივარი, ესე იგი ზეთის ხილი. ზეთის ხილის ზეთი. Gari დავახეთ, კეჩები კაი. ზეთის ხილის ზეთი, მაგრამ აქ უნდა იცოდეთ, რომ ყველა არ არის ზეთის ხილის ზეთი, ესე ვთქვათ რა, ყველა არ არის olive oil-ი. Აი ეს არის იტალიური, ზუსტად ვიცი რომ ამას ძალიან ხმარობენ, ძალიან, აი ეს დაიმახსოვრეთ რომ ეს ყველა არ არის, ანუ olive oil-ი, ესე ვთქვათ რა. Აქ შემოდის სხვადასხვანაირი და თხილად იყავით აქ თუ იყიდით ესეთ რაღაც. Და საქართველოში ეგრეა სხვათაშორის. Ეს ვიცი რომ ზუსტად ვიცი რომ სუფთა იტალიურია და იტალიელები ხმარობენ, თუმცა შეიძლება იტალიური არც არის. Mara italienii uechole vici rohmaromen. Kide una iqos ak, ese igi California, ai es ai. Ai esats. Vici ro magaria zaan. Ai eseti muki is una iqos, rakvia botli una iqos da una itsavdes xivebisgan megobrebo. Zalien mishnelovania olive oil-i chvens tskhovrebashi, imtoro zalien kargi ramea. Chamtelobistvis. Ესე ვთქვა რა. ფასები ნახეთ ხო, აი ფასები დააკვირდით, რა ფასები აქვს, მეგობრებო, აი ესეთი ფასები აქვს. და ერჯერადი სუფები. ერჯერადი სუფები, ჩვენ არ ვარნაკომები და რაღაცები იყო, აი ეს არის, აი ერთი ცალი ღირს 36 ცენტი. ჩვენთან აღირს არ მახსოვს სამწუხაროდ. არ მახსოვს რეალურად, არ მახსოვს, თორე ეხლა შევადარებდი რა. 36 ცენტი არის 90 არა 90 დოლარი და რაღაცა. ისა ლარი და 10 თეთრია. ლარი და 10 თეთრის ერთსა. მაგრამ ნუ ამერიკის ხელფასებთან ეს არის აი ამას არავინ არ აჭამს რა. თუ ჭამს ვიღაცა მაშინ ძალიან უყვარს და იმიტომ ჭამს ესე იგი რა. თორე აი რა ვიცი. მეც ჭამდი ხოლმე იმიტომ რომ ძალიან გემრიელია რა ეხლა, მაგრამ ეხლა რაღაც არ ვჭამ. Კუჩს უბრალოდ დაიავადყოფებ. ეს რო სრო ეს რო ჭამო. აქ აი ესეთი გაკეთებული სუფების არის მეგობრებო. ძალიან გემრიელი სუფებია, მოკლედ. შეგიძლიათ გააცხელოთ. აი უცხიმოც არის 99% ცხიმის გარეშეო. აი კალორიებიც აწერია მეგობრებო. Ну ეს აი ძალიან ისე იყიდება, ძალიან კარგია და მე მაგალითად მაგრად მომწონს. ეს არის Alfredo. ესე ქვია რაღაც соусია ეტყობა. ფასებია ესენი აქ მეგობრებო, ეს არის ტომატ პასტები. ესეთი ფასები აქ მეგობრებო. და კიდე რა არის აქ? არაფერი ისეთი არ არის აქ მე მგონი. აუყვეთ აბა ესე ნახოთ აქ რა ხდება. ესე იგი ბრინჯი. Прия бринჯიჩ. Паста. Ანუ მაკარონი. აი ეს შავი მაკარონი იყიდება, ეს აი ესეთი ჩვეულებრივი მაკარონია. აი ესეთი ფასები აქვს მეგობრებო. ეს არის 454 გრამია, წერია Z. აი ესეთი ფასები აქვს სხვადასხვა მაკარონს. შეგიძლიათ დაასტოპოთ და ნახოთ.
აი ესეთი ფასები აქვს მეგობრებო ზედ ყველაფერი ეწერება ყველა ვარიანტში არარი რარა ჩვენთან ბარილა არის საქართველოში როგორც ვიცი ძალიან ძალიან მოდაში ყველგან იყიდება ეს ბარილა რა ვიცი აკაც იყიდება ეს ფასები აქვს მეგობრებო Great Value, ესაც ამერიკული ფირმაა, ძალიან ისეთია, ყველაფერი აქვს, ამათ იაფად ძალიან. ესეთი ფასები აქვს, მეგობრებო. აქ ისეთი არაფერი ნახევარფაბრიკატებია. სისულელეებია, არ გვინა ესენი. საათია დავდივარ ჩემი კაიდო. Rai, ora un ahetro, i se tiara per. Quelas ghiciot spami gasiciot megobrebo. Ce mi quelas e saquare li spami ari. With real hormone sara. Jalapeno ara. Hikori smoked. Ai, e sari ce nisu. Ce mi quelas e saquare li gemrieli spami. Spam, e se qui spam. Inglisul ate se zahie. Sangem realia, hikori smoke, ano șebolili schemo, care se pot tra sangem realia. Ai bringi me gobrebo. Bringi rirse segi 2.27, 2 kg 27 gram, ora 2 kg 270 grami, 8 da 54. Ეს არის ჩვეულებრივი ბასმატი. Da, mrkvali bringiც ნახოთ. Oi. Nu am mai dublă pentru cuali brinjie, ho. Ori de samdă tot mai bine. Mahata. Mahata. Mahata, ga aici, da, virat. Lobio, mego brebo, a este pase biac. ZD, pase absolut da, cu de bit, ZLB azeria. Da, mă gled, a este pase biac lobio, sa ima galitate, e lobio, are 840 grami, 840 grami, da, dolari, da, 80 grami. ნახევარი კილოგრამის 4 და ნახევარი კილოგრამის 1 დოლარი და 50 რაღაც. აი დახუფული ლობიოებიც არის. აი ესეთი რაღაცეებიც არის, არის. აა ეს ნახეთ რა არის, ჩვენთან გალინა ბლანკა რო იყიდება, მაგრამ ეს დიდია, ნახე ამ ხელაჩი. ოა გალინა, შეძველო. ეს ტომატით არის. ო, ეს არ ვიცოდი იყო თუ იყიდებოდა. არ შემინიშნე, იმიტომ არ ვხმარო. აი ეს არის, რა ქვია, მე მგონი Tetri brinji, albat. 1 kilo, 900 gramie da 2.46 grs. Ეს არის რა მეგობრებო, ისეთი არაფერი მეტი დავიღალე სიმართლე რო გითხრათ თქვენ ძმობას ვიცავარ. წავედი და მე გადავიღებ კიდე შემდეგ ს პირდებით, მართლა პირდებით რო კიდე ამის შემდეგ გადავიღოთ უკვე ტანსაცმას რაღაცებს. არა, თქვენ მომწერეთ ამ ვიდეოს ქვეშ, თქვენ მომწერეთ რა და არ გადავიღოთ და რა არ გადავიღოთ, ორე. არ ვიცი, ეს ხორ ჩაუყვები და უყვები. თქვენ რა გაინტერესებთ, მომწერეთ, ჩამოვიწევ და ყველას განახებთ, კაროჩი, რას გადავიღებთ. აბა ჯანზე იყავით მეგობრებო, კომენტარებში გელოდებით.